We can be free. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სილექსა. და მე ვარ საბექსა, იგივენე ვქიაქ. მეგობრებო, დღეს ვაპირებთ, რომ მოვკნათ Ender Dragon-ი, მეგობრებო. ოჰოჰოჰო. იცი რა ვქნათ? მოდი აქ გარეთ რო გამოხვალ. შენ ესენი გაამრავლე, მერე დაკალი ვაფშე ყველა გაამრავლე, მიდი. მოგიტან ორ ტამ დაიცა. გავამრავლო. ბევრი საქმე რო გქონდეს მოგიტან. გაამრავლე, ხო, აჭამე. მოგიტან ერთ ფერმასაც უნდა მივხედოთ ე. მე დაიქიდე ფერმა, სულ არ გვაინტერესებს სანამ დრაკონს. დრაკონს რომ მოვკლათ, მერე რამე კაი ავაწყობთ. ხო, რავა დავხუროთ არ თქო. ნეზერიტის ლუთი უნდა ვიპოვოთ, მერე უნდა დავიბრიდოთ. აუ, რამდენი მოსავალია. ღორებიც უნდა, ღორებსაც მოვაჭამოთ, ხო, ცოტანი არიან ძალიან. აუ, ვიცი, ღორებიც სასმელი ყველა. მაშინ ხო გვაქვს ჩივა? აა, ერთი ჩალი. სულ ვაჭამე ერთი ჩალით, კაი. მაშინ მიწები ამოვაშენო. რა მიწები კაცო? ვუშენო დაგრინგელია იმა. აუ, კრიპერი რო გასკდა ხო? ხო. გაახია საქმე და გიმოწერ საქმე. მას ორი ბლოკი. აი ეგრე როგორ იყო? ეგა მოდი. დაგიყი ყველაფერს და აძოვე. აძოვე რა, აჭამე. მოდით, მოდით, ჭამეთ, ჭამეთ. რა? მოკლედ მე რამდენი არის? ე რანაირი კვერცხი ჩანს? აუ მე რესურს პაკი მაქვს ხო მეგობრებო. მოდი, მოდი. აა ეს აიღე, ეს აიღე, ეს აიღე. როცა მორჩება დაელოდე კიდე, გაიგე? კიდე დაელოდე, როდის რამდენი ხანი დავალო? რა ვიცი, სანამ არ არის შეჭამე. და მეგობრებო, მე წავალ და რას არაფერს ვიტყვი. როგორ არა, წავალ მეგობრებო და რეიდს ვიზამ კიდე. საბექსას ტოტემი არ აქვს და უნდა მოვუტანო. აა მიდიხარ იმასთან პლიკერებთან გამოსაძახებლად. ხო. ხო, კაი. ის ჩვენი აღარ გვაქვს? აა ამე მაჭამეს უკვე. მოდი ჩივა, ჩივა, ჩივა. აი, არ გვაქვს, რო დავლინე. ზერო. რო გავაჩინო ეს. ხო, ეს რეიდს ვერ ვიცი. ნუ ჩვენ რამდენი ენდერ პერლი გვაქვს და სანახო. ყველა წამა? ენდერ ცხრა არ გვყოფს. იმედია არა უნდა აუ, ცუდია. უნდა წავიდე ახლა მე ნეზერში. უნდა ჩავიცვა ოქროს ფეხსაცმელები. რაც აქ არის. ჭამეთ, ჭამეთ. აი წამე, ეხლა დაელოდე სანამ კიდე არ მოშვიდება და ამრავლე, ამრავლე, მე წავალ გოლდებს მოვიტან, მერე ვეტრეიდები იმებს. რა ქვია იმებს, პიგლინებს, მერე ავახევ ენდერპერლებს და მერე წავალ ენდში. და მერე ენდერ დრაკონთან ერთად და მოჰკლავს ენდერ დრაკონი. ნუ, რა ვიცი. პილჯერები რო გვესტუმრებიან მოკალი. იმიტომ რომ წვენს აგდებენ, გაიგე, თუ გვესტუმრებიან გაიტანე. აჰა. მაგ წვენს დალევ, წვენია თუ რაც არის, მე დალევ და ეგ არის რა. მე იძახებ პილჯერებს მოდიან, რეიდი იწყება, ტოტემებს ახევ და ეგ არის. რამდენი ყავს ეხა? ღორები ცოტა ყავს, ყველას ცოტა ეგენი ყავს. დაელოდე ხოლმე ეხა რო აღარ მოშვიდებათ, მერე ცოტა ხანში მოშვიდებათ, აჭამე, გაამრავლე, ყველაფერი ქენი, ამრავლე, ამრავლე, ამრავლე. შევალ მაგამდე დავალაგებ რაღაცებს. ტახია თუ ეს არის? მგონი ეს არის. მეგობრებო, დავიქრიეთ ენდერ პერლი სამი როგორც იქნა. ერთი სტაკი და რაღაცა გოლდი კი მოვახარჯეთ. დებილობას უყურებდით, ტახები ვაფშე ვერაფერს ვაკლებენ თურმე. მიდი, მიდი, დაყარე რაღაცები. აი, დავამრავლე მე ძლივს. აგ ეხა ყველაფერი. გაამრავლე? კი, კი. იმენა მაგრა გაამრავლე? ნუ ასამდე გავხარე. აი რეზისტენსი ცეცხლის ისა მაქვს ფოუშენები. რამიან 12 გვექვს, 9 გვაქვს ხო სახლში რამდენი ენდერპერლი გვაქვს ნახე აბა. ნახავ ახლა. აი რა გინდა ტახო რა, აი ვერაფერს ვერ იძავ. ნახე, ნახე ვარს მაკლებ მარტო, დავაი აქედან. გამოსტერებული ეს. ე ტახის ხორცი რო წამოვიღოთ არა, ტახები და მაგრამ. სად ტახის ხორცს არ შევჭამ ეხა. ღორის ხორცია, ტახის ხორცი, ღორის ხორცია. არა, ტახია მოკლული და. შემთხვევით მეგობრებო, გამომეყენა ენდერპერლი ერთი, კაი არა უშავს, იმედია. ერთი მაინც იქნება ჩასმული პორტალში, ვინ იღრინება, დაგიღრინეთ ეხლა მე და შეგ გაშინდეთ ყველა. ეგ არის მოვედი, მეგობრებო, ნახეთ ეხლა რა უნდა დავქრაფთოთ, ნახეთ, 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 ნახეთ. 11 გვაქვს, 12 გვინდა, კაი არა უშავს, იმედია, უახ, სად ვიყავი? ესე, ესე, ბიჭო, ეს ყველაფერი მერე. ბიჭო, ეს ყველაფერი მერე. გვაქვს. Yes. ბიჭო, ეს ყველა ის ეხა ხორბალი უნდა დავრკო ხო ეს? დავდო. უახ. ხო, დარგი. მა, გოლდი კიდე მქონია. არა უშავს. ის შესაწვავი ხორცი მაქვს, ანუ ტახის ხორცი. შევწვავ. შევწვავ, შევწვავ. ეს რა თქმა უნდა, დებილობა. აგერ მექნება. ხო. და ესე ნაგავს ჩავყრი აქ, ტყავს აქ ჩავდებ, ბლოკებს აქ ჩავდებ, მატარებელსაც აქ ჩავდებ. ტყვიებს, მოდი ტყვიები. ისა ბუმბულები გაქვს? ბუმბულები ორი მარტო. კაი, მომეც დავქნათ რაც გამოვა, გამოვა. კაი ახლა. ფლინტი გაქვს? ა ფლინტი შენ მოგეწყინა ეპიზოდში. აი, კაი. ორი გაქვს ხო? ორი გაქვს ხო მარტო? ბუმბული კი. მაიტა? რვა გამოვა მე მგონი. დამიგდე? რახა? ა შენ გაჩეხე? ყველაფერი დარგე, მარტო თივას რო არ გავ ძმა, სტაფილოს დარგე. დაიგე? ხა. ეხლა უნდა მექნა ლუშკად. მოდი მოხსნი, წავედი აღარ გინდა. წამო, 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 წამო. დავრკო ბოლომდე, მერე რო გაშლილები. ნაკრეფი ვახ, დაიცა. არმორი გავაკეთეთ, წამო, რამდენ ლეველზე ხარ? 36. კაი, გავაკეთეთ. ენვილი არ გვაქვს? აუ ძმა, რკინას არ გვაქვს ვაფშე, ენვილი რო არ გვაქვს. აუ, ეს მქონია. 1 2 3 რკინის ბლოკი და ენვილი მზად არის. აუ! მეგობრებო, გამოვშტერდი. ენვილი მქონია და ტყუილა გავაკეთე მეორე. უკან ვერ ვხვდა და ველა მივა ცოტათი, კაი არა უშავს. ვახ, გაიმოდი. მოდი გააკეთე შენი არმორი. მოდი. ყველაფერი გატეხილი რაც გაქვს აიღე და ჩატენე. აი. ეს რა უნდა ვქნა? გატეხილი რაც გაქვს ჩადე, ჰა, დაიამონდებით უნდა გააკეთო. ამი? ვახ. აი, არა, ეგ ოქროსის არ გინდა ძმა, დაიმონდის ფეხსაცმელები. აა, ყველაზე გატეხილი მაშინ შარვალი მაქვს. ყველაზე გატეხილი? ხო. ბიჭო, რა გაიხადე ოქროს ისინი, რა თქმა უნდა, დაიმონდის ჩაიცვი. მ? დაიმონდის მაგ ეს ოქროსიც რატომ აცვლიან იმაზე? იმის გამო, რომ აი, იქ არ მივიდივართ, იქ რა გვინდა, კი არ მივიდივართ იქ. აი სადაა მაშინ? გავაკეთო? რა? ა მიდი, მიდი, ხო გააკეთე. რა, გამოვშტერდი. გოლდი ხო გვაქვს ცოტა აქ? დაიმონდის ჩავდე ხო, დაიმონდს ჩავდე ხო შარვალი. ყველაზე გატეხილი რაც გაქვს, ენვილს ჩადე დაიმონდის, ანუ გატეხვის პირას რაც გაქვს, უკვე რო გაგიტყდება დრაკონთან, უკვე რაც იცი. ჩადე და დაიმონდი დაუმატე და აიღე. გოლდის კი არ გააკეთო, დებილო. ხო, დაიმონდი მაშინ. დაიმონდს მიტყდება ყველაზე მეტად და ხო. ანუ ახალი გავიკეთო. ყველაზე კაი საჭმელი გავაკეთე, მოდი ცოტა, ჰა, ნახევარ შენ, ნახევარი მე. ყველა ხო არ გავიკეთო, ყველა ხო არ გავიკეთო. ლეველებით აგახევს კაი ბევრს. არა, არ გინდა. ანუ მაშინ ხო არ გაგიტყდება, მალე ხო არ გაგიტყდება ძალიან მალე. არა, ერთი ექვსი ბრძოლა კიდე. და მეტი მგონი. მაიტა ფარი. მაიტა ფარი. არ მინდა ამის გამოყენება, ჩემი კაი. არა, შენ კი არ უნდა გამოიყენო, თავისით გამოიყენებ თავს. თავისთავს გამოყენებ. ავტომატურად? გაიგე? ხო, როცა მოკვდები, აიღებს და გაგიქრება. მოდი წყალი, ჰა. თუ რამე თუ აგიკაპოტა დრაკონმა,. ფეხებში წყალი დაისხი, მარჯვენა ღილაკით გასტამე, თორემ მკვდარი ხარ და ტოტემს გააფუჭებ. კაი, მე შინია მაგარი. ვახ, ბლოკები ხო, წამო, არ წაქიე რაც ავიდეთ, მაგ ის სად მიდიხარ? წამო, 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 წამო. ხო, წამო, ჩავდო რაღაცები, მოვემზადო, ეგრევე ნუ მიდიხარ. მოვემზადო. საჭმელები გაქვს? ოქროს ტაფილო ხო გაქვს? ჰა, ეს, ჰა, ეს და ჰა, ესეც აიღე დაზე. დაგიყარე. საჭმელები წაკრიფე, მიდი მარცხნივ სტეიკი. ცოტა ბლოკი წამოიღე. ორი სტაკი წამოიღე. მოდი მე მოგცე ორ სტაკს. აჰა, მოდი აიღე. აი, რეები წამოვიღო მაქსიმუმ, მითხარი? ჰა, ეს აიღე, ეს აიღე. ისრები გაქვს? 27 და 11 გოლდიც. 11 გოლდის? 11 მარტო? რამდენი დაგიყარე აქ? ერთი სტაკი დაგიგდე. არა, არა გიღია, მოდი აიღე ძმა, კი არა გიღია. მოდი, მოდი. შენ ვახ, მე შინია მაგრა. მზად ხო ხარ, რაც მთავარი არის. გავათენეთ და მეგობრებო წავედით ენდერ. სად არის? ბატონო, ჩავიდეთ ქივა რაღაცა ძმა. ვახ, შემთხვევით თვალი გაუშ მეგობრებო, რა შტერი ვარ. ბიჭო, ძალიან მეშინია ეს. არა უშავს, არ მოკვდები, ყველაზე არ უნდა მოკვდე. ძმა, ჩემი ხმა მეორდება. აი, რატო მეორდება, ძმა? სიკვდილის პირას. მართლა, მართლა, და შანსი არა. მოდი, მოდი. მატყლს, მატყლს მალე რა. კაი. დროს ხარ და. მოწა ჩავიდებ რაღაცა. დამიყარე, რო გათენდება, ნაგავი დაყარე რაც გაქვს, რაც არ გინდა, წამოიღო დაყარე, ვაფშე ყველაფერი. დაყარე, დაყარე, დამიყარე. მიდი ცოტა. ეს არ მინდა, ეს არ მინდა. რა არ გინდა, საჭმელი არ გინდა? არ მინდა. ეს ცალი ქათამი აიღე. მაგ საჭმელები მაგ. წამოიღე მაინც, შეიძლება დაგეხმაროს ერთი ქათამი. კაი, კიდე დაყანჭე. ბიჭო, ეს ჯიბეში რომ მიდევს ეს ტყვიები და ის იმენა რომ იკირავს ეგ მშვილდის არის, ეგრე შემიძლია სროლა თუ გადმოვიტანო მაინც. ჯიბეში უნდა გედოს, ძმა, ჯიბეში. ნუ ისე კი მრავს, შენ ეგრე ისროდი? გუშინ. არა, მე გვერდზე მედო მშვილდის არის და ისე ვისროდი და. რაც უნდა გვერდზე, ძმა. ზემოთ მქონდეს? ჩავიდე ჯიბეში, ხო? სადაც გინდა დადე. ვაგონი, აჰა. ზემოთ ადგილი რო გქონდეს რა. წყალი. რა თქმა უნდა. დაიმონდები წამოიღე შენ? დაიმონდი რა თქინა, შვილო, დატოვე დაიმონდი. წამოიღე. რა წამოიღე, რა თქინა დაიმონდი, შენ ხო არ გამოქლიავდი. წავედი, წაიღო, წერა გინდა კი. მე ელიტრა ავიღოთ ფრთებზე წავიდეთ? ანუ არა, შემდეგ ეპიზოდში წავიდეთ ფრთებზე, შემდეგ ეპიზოდში. ანუ მშვილდისარი მეკიროს და გვერდზე წყალი, მეტი არაფერი, ხო? ხმალიც გამოგადგება, როცა ჩამოხტება. როცა დრაკონი ჩამოვა ქვემოთ. უნდა მოვკლოთ ხო მაქსიმუმ, მეტი არაფერი. უნდა მოვკლათ ხო? მეტი არაფერი. ენდერმენებს თვალებში არ შეხედო. არა. ბიჭო. აბა წავედით, წავედით და სად არის? ოწოქთ ხო, კაი, ოწოქთ ხო. ხო წავიდა. აქეთ წავიდა თვალი, წამოდი. ხო. ის სად არის? რანაირი? კრიშაზე დამივარდა. კრიშაზე დამივარდა ორ წამ. მე ბიჭო, ის არ მოვქნათ. რა ბლოკებით? რა ბლოკებით? ანუ არ ანუ როგორ შევიდეთ? როგორ შეხვიდე ეგრე? უნდა იყავო, თვალებს უნდა გაყვე, რო გაისვრი თვალი წავა სადაც ენდერ პორტალია. და გაყვები. ხო. წამო. აქეთ წავიდა თვალი, ამიტომაც აქეთ გავყვეთ. 11 თვალი მაქვს. იმედია 11 საკმარისი იქნება. თორე მერე ვნახოთ რა დებილობა დაგვემართება. რა კაია ვაიმე. ოქროს ტაფილო ხო გაქვს? მ? ოქროს ტაფილო კი, მე კი სად მქონდეს? საჭმელი ძალიან ბევრს ამატებ და ყველაზე კაი საჭმელია მე მგონი. მაშინ ნაჯახის ადგილას დავიდებ და ნაჯახს ავიტან ზემოთ. ნაჯახი მეც მაქვს რა ჩემი ნაჯახი, მოდებილი ვარ. რაჩადაც ერთ სტაკ ბლოკი არა, ორ სტაკ ბლოკი მექნება. აუ, შენ შემთხვევაში მატარებელი წამოვიღე, კაი არა უშავს. როგორ ჩვენ რა გადავრჩეთ? რავი, 500 ნახვა გვინდა რა 1000 ლაიქი. და 20 ლაიქი ამ ეპიზოდზე. თვალი სად დამივარდა? იქ წავიდა. ხო, მაგრამ მერე აქ ხო არ დავარდა ხეზე. რაჩადე?. მოდარე თვალი მეგობრებო გაქრა. აუ გატყდა? ნეტა არ გატყდა. ნეტა გამწყდარი. აუ მგონი გატყდა. კარგად დავაკვირდეთ. აუ გატყდა მე მგონი. კაი წამოვალ. მე წავალ? კი წავალ. იმე 10 თვალი დამრჩა, სულ 12 არის საჭირო, მაგრამ შეიძლება რამდენიმე იდოს უკვე. აი იქით წავიდა. მოდი თვალი. აი ეგრე ჩამოვარდა. აქეთ არისო საღაც. წამო. აქვე რო იყოს ბიჭო სადმე. რა კარი იქნება? ოჰო. ბიჭო, რომ იტყდება გოლდის ისა რა უნდა ვქნა არაფერი? რა? გოლდის ის რომ იტყდება ფეხსაცმელები? არმორი. კაი კი. რატო გაცვია გოლდი? გოლდი მათ რატო გაცვია გოლდი რატო მე გითხარი რომ დამიკრავტე მეთქი ის. დებილი ხარ. ვიდეოს განახებ მე რომ ამ. აუ კაი წამო არ გინდა რა, აი დებილი ხარ. ბიჭო გოლდი აქ კი არ უნდა ჩაიცვა, ეს ნეზერი კი არ არის ძმა. ვაფშე ყოფილხარ როდესმე? მე კი, მაგრამ მე გითხარი რომ ანუ და მე დამიკრავტე მე და რა გინდაო რაღაც ეგრე მითხარი მახსოვს. გოლდის ფეხსაცმელები დამიკრავტეო ხო მითხარი და რა გინდა თქვი მე ეგრე. გოლდის არა დაიმონდ მეთქი ახალი ხო უნდა თუ. აა დაიმონდის თქვი, ვაი. შენ ვერ დაკრატო მე ხელები არ გაქვს თუ რა? არ მოგიქნია დაიმონდი ხო და შენ ხო და ჩესტში ჩაიხიე და ამოიღე მერე. შენ გქონდა მართლა მოდი. იქით წამო. ოპა გატყდა. კი არა. დაიკიდე ამომივა. ვაჰ! აუ აცდილა წყალი. აბა ავღათ ბაქეთ კლასში, აბა ქენი იქ ზემოთ იძ და გადმოხვდი წყლით და დაისეივე თავი. ჩადო რას იზავ? არ მოკვდები. როგორ იზავ? არა, მაგრამ წყალი დაისხი ფეხებში რო ჩამოხტები. აუ მე წყალი ფეხებში დაისხი. დაისხი. ვათ ვერ ვქენი. ვერ ვქენი. მოკვდები, ეგრე მოკვდები თუ ეგრე იქ არის და მოკვდები, უეჭველი მოკვდები. როგორ ამო გავშპამო? გასპამე და წყალი დაასხავ ჯირძე ფეხებში. წამოდი ნახე როგორ. მიყურე? იმ მარჯვენა ღილეს დამეკრა შემთხვევით. აი ესე. არ დამაკრდა ვაფშე. ბიჭო არ ხდება ძმა. უტყავ ბიჭო მარჯვენა ღილაკით არის რას ხმა? გამოსტარებულია ეს მეგობრებო, მაინკრაფტის თამაში არ იცის. გასპამო? მარჯვენა ღილაკი. აი ესე მიყურე. აი ეგრე. არა, მაქედან არ დაგაკლდება, ესე არ დაგაკლდება. ნუ და. ხო, მაგრამ ცადე მანც ყოველ შემთხვევაში. აქედან ცადე. აი ესე და გადარჩები. მიდი, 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 გადმოეშვი. გასპამო? გასპამე. აუ ბიჭო, ამ წყალი კიდე არ მაგრამ არა. კარგ ქენი კარგად ამას დაეცი პროსტა. ამან დაგიბლოკე. კაი, წამო დებილები ვართ რაღაც დებილები. იქ ეგრე თუ ეიზა, всё, მწვანე. ორი ბაქეთ კლაჩი მაქვს. ერთი სიცოცხლე გაქვს შენ. ერთი სიცოცხლე გაქვს მარტო. ტოტემით. მე არ მაქვს, იმიტომ რომ მე შენზე კაი ვარ. კი. წამო, წამო. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა, იგივე ჩილექსა. ნუ მე ვარ სამექ. იგივე ბიჭო, მე მაქვს ორი ცალი რო რამე. წყალი? ხო. რაც გინდა ორი შვილო. რა, წინა ეპიზოდში მომამზად. აუ ეხა აქ ცოტა მოვხვია, მოდი ჩემთან. აი ეგრე. მოდიხარ? საბექს. კი. აი ხარ. სად არის ძმა, სად მივდივართ? ბიჭო, რა ვიცი, სადღაც მივდივართ. ვა, ვილიჯი, ორსახლიანი ვილიჯი. აუ, დიდი ვილიჯი, ოპა. ე ვილიჯია? ხო, აბა რა არის? ხო. ე ბურთი, წყალში ბურთია რამხელი. მეგობრებო, ნახეთ ბურთი. ვახ, ვიგუდები. ზდაროა სოფლელები. როგორ ხართ? კაი სოფელი ჩანს, მაგრამ კაი, წამო რა გინდა სოფელში დებილი ვარ. ე ვაღოთ კუახანა რამდენი კარი აქვს ნახე. აუ! ე აქეთა. აქ არის, აქ არის, რაღაც აქ არის, ე ბიჭი. ბიჭო. ხო, აქ. ქემოთ უნდა ჩავთხაროთ. აუ რო ის। წამა? ცოტა აქეთ არის. აქეთ კიდე? მოდი. აი. აქეთ კიდე ერთი ბოლა. კიდე იქი? მოწვალე. წეღან აქეთ წამყვანა, ეხლა იქით მიმყავა. აუ! ვის გამო წავედით აბა იქ? ხეზე ავალ და გავიცვლი. აქ არის, ქვემოთ წავიდა. აი აქ არის. წამო. წამო ქვემოთ. თვალის გაწვდა? წამო, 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 მოდიხარ? კი. რა თვალი მაქვს? ნეტა სამი ჩადებული იყოს რა, კაი იქნება რა გოჭო. ხალი წამოვიდა ე. ჩამოდი, ე ბიჭო. ამოდი, ამოდი. რა ქენი? რა ქენი? არის ქვემოთ წყალი? არა, ჩამო. ჩამო, ჩამო. ჩამო. ჩამო, წავედით ქვემოთ. ჩემ გვერდზე ჩათხარე. თორმე რა კაია. რა არის, კაი. ოპაც! მოვედი! ოპაც! რა კაია, ვაიმე, ვაიმე. და ახლა პორტალი უნდა მოვძებნოთ. ოხ, სად ვარ? არა. ხარ? არ ვიცი სად არის. ეს მოდი აქ ძალიან ბევრი ყიგნებია. ჩესტი! გოლდები დევს ჩესტში და პური. რატომ უნდა გავიქ? აია. წიგნებია ბევრი? ანახე? ოპა! წამოვიღე ცოტა წიგნი წამოვიღოთ მოდი. რა ბიბლიოთეკაა? Fire Aspect 2, Knockback 2, Fire Protection 3. ვაიმე რა წიგნია ძმა? ეს რატო ტყდება? აუ ეს ლიქთაჩი აუ ლიქთაჩი შენ გატეხე რა. ნაჯახი ხო გაქვს შენ გატეხე. მე ვერ ვტეხავ. რას? სილქთაჩით ვტეხავ, სილქთაჩით ვტეხავ მე, აჰა. ვახ. ჰა. ანუ მე რო ვტეხავ წიგნებს არ იყრის, თვითონ იმას იყრის. წამოიღე შენ ორ წამ. წამო ზემოთ შეიძლება ჩესტი იყოს. არ იყო ზემოთ ვნახე. არ კი ნახე ძმა. არ იყო. აა როგორ არა აქ არ ჩესტი. რა? კუთხეში ჩამალული. პანჩ ორი. ქვემოთ ადგილი ვიპოვე. სამი, ოპა. ქვემოთ ადგილები ვიპოვე, მოდი. რა ხარ? ეცადე. ორი ქსელი ხო იცი დანით უნდა გატეხო. დანი კი არა და ხმლით. მე ხმლით ვტეხავ. აბა. ეს არ მინდა, ეს არ მინდა, ოპა. აქ. თუ მანდ. სად არის სტრონგჰოლდი? ეს შეიძლება ცოტა დიდხნიანი ვიდეო გამოვიდეს. ღილაკი აქვს ბიჭო. კარებს ღილაკი აქვს, ღილა. არა უშავს გატეხე რომ მერე აგე, წამო. რანაირი? აუ, აქ არაფერია. ვახ, იქ ისა ობობა. მოკაი ობობი გექინია? არა. ჩესტი, ორი ჩესტი. ენდერპერლი და აირონ პიკექსი. აირონ პიკექსი. და ვაშლი. კიდე ჩესტი. რამდენი ჩესტია? აუ გატეხე რა. რედსტოუნი არ გვინდა. რედსტოუნები. ოპა, ვიპოვე. აა. ერთი დევს. აღარ მაქვს. მეგობრებო. უნდა წავიდეთ უკან, ვიშობოთ ბევრი. და დაგიბრუნდებით. წადი აქედან. ე მისვენა, ე გამიყარეს, ბიჭო, ე! დებილი. ე უკან ლავა. მე მისვენე. გავტეხავ სპაუნერს ეგ არის. ბიჭო! სპაუნერები არ გათვლია? რა ხდება რა ლავიდან გამოვიდა. აუ არ მყოფი. მოდი ერთი ვაშილი და რკინის ის. ფეხსაცმელები იყოს. აუ აი რკინის პიკექსია. ქვემოთ სასასვლელი კიდე. ფეხსაცმელები იყოს, ა? ბიბლიოთეკა მეორე. ჩესტი არ არის, აგე ჩესტი. პროტექშენს what the fuck? ე, კომპასი. 4. კომპასი? რა თქონდა კომპასი? წამოეღე, რა თქონდა კომპასი? ჩესტი ამას მეორე სართული არ არის, კაი წამ. ქვემოთ სასასვლელი. აუ რა ბანძობაა რა. აუ არ მყოფნის რა. What the fuck? ქევშია შეერთებული. წამო. მეგობრებო, რა ხდება? რანაირი ისაა stronghold-ი. დამასაჭირელია რა. არა, არ არის დამასაჭრელი, რატო ამასაჭრელი? ციხეა? რატო უნდა მოვჭრათ? ციხეა თუ რა არის? წრეებზე დავდივარ ძმა, რა ხდება? ავიდეთ. არაფერი. აა ნახე არაფერი აქ. აქაც არაფერი. ოხ. აქ ფონტანი. და აქ ჩესტი. და ჩესტში ნაგავი. ან ვახ, ამეთისტის ბიომი. ბიომი თუ რაღაც. ვაიმე, რანაირი ადგილია მეგობრებო, რა ხდება? რანაირი stronghold-ია? ერთ და იგივე ადგილებში დავდივართ. შეიძლება სხვაც ვიპოვოთ რამე ადგილი. დავალ იქიდან. ე. გასასვლელი ვიპოვე. ვეცადე. სად არის? ე, არ ვიცი. ზემოთ რამე არის? არაფერი. What the fuck? რა ხდება? მეგობრებო, კიდე ვიშოვით ენდერპერლებს კი არა და ხო ენდერპერლებს რაგიბე. მეგობრებო, დავიწყეთ როგორც იქნა და მეგობრებო, ის ჯადო დავადე სარვალს და სარვალს ნახეთ რა ჯადო ადევს. ნახეთ რა შემიძლია სარვალს მეგობრებო. შემიძლია სარვალს მოვკლა მეგობრებო. აუ რამდენი არიან? გამო არ მოკლა. წინ კვლავ სარვალი ვკლავ მეგობრებო, რა ხდება? ჰა, მოაჯადოვე, წადი. არ უნდა არ გაქვს. 1 2 3. ჰა, აიღე. ჰა, აი, ლაპისსა ხარ. ზემოთ, ზემოთ. ჯადოებია. ხო, აბა ქვემოთ როგორ უნდა მოაჯადოვო? მეგობრებო, ეს ვერ არის რა. რა ჯადოებია მითხარი? Protection 3 პროჟექტილი protection 2, fire protection 2, პროჟექტილი protection ივ. მესამე, მეოთხე, მესამე? ხო. აიღე. მეოთხი ივ ბიჭო არ იცი რა არის. ივ მეოთხე. რომაული ციფრები. ხო. ანუ ეგ არის დამცავი ოთხი, მაგრამ protection არა, project რა არ ვიცი, ხო. დავაი და გავათვინოთ და წავედით მეგობრებო, ოპა, ძალიან დიდი ვიდეო გამოგვიდის მე მგონი. აი ძალიან. ნახევარი გამოიჭრება და რავი. აი დრაკონს მოკვლა საცხო უნდა დრო და ეცადე ვნახო კოორდინატები. 104 2123 104 2100. არ დაკეტე ძმა რა შუები. აი კიდე და საქმელი წავიღოთ ან ხო მაგ წაფ. მაქვს მე. მეც იმდენი სამყოფელი მაქვს. აი ესე უნდა 104 2000 რაღაცაზეა. აქ მეგობრებო მგონი ის რა ქვია Stronghold-ი ორი იყო ერთად შეერთებული, იმიტომ რომ Stronghold-თან გვერდიდან მივედი და წინიდან არა. საქმელი დამივა და ავიღე. ფუ ძმა და ეხლა ძირ დავადგინე უნდა შეჭამო? ეგ კი არ მოშევჭამ, სწაფი მოშევჭამ. მაგ ტერიები მაგიტო გყავს მაინკრაფტში. წამო წამო. YouTube-ის სტრიმი ამდენ subscriber-ზეა? არ ვიცი. ოახ. მგონი 1000. რაღაც. 1000 არა ის. თუ ასია მაშინ სტრიმზე გავათამაშოთ ბურთი? კი, სტრიმზე. თვალებს დავხუჭავთ. ამოვარჩევთ. 100 კაციდან რომელიმეს თვალებს დავხუჭავ მე, ან სად გზა არჩევთ, არ ვიცით. არ, კაი, წინასწარ არ ბაზრობ, ეს წელს შეიძლება ავიდეთ. ხო. ეხლა TikTok-ის სტუდიო შეგიძლია კომპიუტერიდან გახვიდე და YouTube სტუდიო ხო არ უნდა? არ ვიცი. Я не знаю. აი აქეთ არის, მოდი ხარ? კი კაცო. ჩილექს. რა ჩილექს? საბექს. იგივენე. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბექსა, იგივე ნეო ციაგ. და მე ვარ ჩილექსა, იგივე ჩილექს. ძალიან დიდი ვიდეო, აი ძალიან დიდი, ერთი 40-50 წუთიანი, ყველაზე დიდი ვიდეო, რაც დამიდია მე. საბექსაში არ ვიცი. რამდენი დაგიდია შენ ყველაზე დიდი? ხო, აქეთ არის. 40 და რაღაც წუთიანი მე მგონი. და ეხლა 50. რომელი ვიდეო იყო? ბიჭო, მე რა ვიცი, რომელიღაცა. ო 104-ზე რით ვერ მივედით. მე გამოვიდა ალბათ 30 წუთიანი. ხო, 104. აი რაღაც, აგე, ვიპოვე. დავიდით. ჩემ ჩათვლიდან ჩამოდი. ჩემ ჩათვლის ვერ ხედავ? კი, თავად ახლა მნიშვნელობა. ე, ქათამი. ეს რო? ქათამი კვერცხია. ქათამ კვერცხი. ლავაში არ ჩავარდე მაგეთ, გონი ლავაა. კაი რა დამაშინე. უა! მე მეშინდა. აი ეგრე ხო გითხრა ლავაა თქო. აუ არ არის. ოპა მეგობრებო! ნოტა გამომიყვან. ოპა, გაიხსნა. როგორ ჩავიდეთ? პირველი მე. აბა ჩადი, თუ მოკვდები დამიძახე. რა რომ მოკვდები დაგიძახო არა. ჩადი, ჩადი პირველ ჩადი. ხო ამოვავსო. თუ მოკვდები მითხარი რამე თუ იყოს. ამოვავსებ ამას ხო მაშინ. ჩადი. ენია. წადი და თუ მოკვდები მითხარი რომ მე აღარ წამოვიდე, მარტო შენ დაგტოვებ. და ვერ ხედავ ბიჭო აქ? რა? მოდი. ორან დადი, კაი, აბა შეხედე, შეჯახებ. არა, გადი, გადი. აი მოკვდა. აბა მოდი ერთად ჩავდგეთ, ერთად ჩავდგეთ. აქ დადგეთ ორივე. აქ დადექი, აი ეგრე. იეს, აი ეგრე. რა ხდება, რა ხდება? მოდი, მოდი. რა არის, კაი? აი ა. ოხ, იმდენი. სად ვარ? წამო. ბლოკები მაქვს პროსტო. წამო ზემოთ. ვაიმე რა ხდება მე? მე დაუჭირო. უახ მაპატიე, აღარ შემხედავ თვალებში. დრაკონი სად არის? ეს კრისტალები უნდა ამოფეთქოთ ჯერ, ხო იცი? აი, როგორ? აგიფეთქეთ ეს. ისრით. ან ხელით. წამომყევი მე წამომყევი, კაი, წამომყევი მე. ვერ არის ეს? წამო, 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 წამომყევი. აი არ მოვკვდეთ. ე. კაი, გავასხავ, კაი. ვერ ამოვდივარ. ამოხვალ, ამოხვალ. ეგ არის, მოდი. და აქედან ის არის ეს მოვა. დრაკონს არა, ჯერ კრისტალები უნდა ავაფეთქოთ. ამოდი. არა, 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 გადაგაგდე. წყალი დავაცხათ თუ რამე იყო. წყალში დადექი, წყალში დადექი, წყალში დადექი. აია. კიდევ აი წყალი იყო, გადმოვარდი ჯერ. ბაქეთი მაქვს ბატონ, ჩემ ბაქეთი. წამო, წამო, ზემოთ ავყვეთ ამას. არა იყო წყალი. წყალი არა. აუ, დრაკონის ნასროლია აქ. გაიცა, ვერა ვარ, დრაკონის ნასროლია ბევრს დააკლე. გარჩა არ ახვიდე. აი გამოყავი წყლიდან. ბევრს აკლებს მე და. ეგ არის, მოდი. უახ! ამო, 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 ზემოთ ამოდი. რაცა ავუფეთქოთ მეგობრებო. აა მე როლის და წყალია კიდევ. ამო ჩემი წყლიდან. ამოვდივარ, არა იყო. ვერ მოვასწრებ? ამო წყალი რატო ვერ მოვასწრებ? დრაკონი არ არის აქ. ამოვასვენ. ამოდი. წყალი ავიღეთ. ის კრისტალები. ვახ! ვახ! ო, ჩემო, დაიდი. რო ვარ? ამო ზემოთ. არა, წყალია იქ. წყალი კი არა და. აქედან უნდა ვესროლო. გავიხილო. არ გინდათ. წყალს ავიღებ და წამოიცი. ზემოთ ხარ? გამოვიდე? ხვდები. არა მოხვიდე. არა, უნდა ჩამოვიდე, წყალი ავიღო ჩემი. აი, კაი, წამ არ აიღო ჩავალ. დაკონმა ენდერმენი გადაადო. წამო. გავალ წყალად. აუ, ჯერ დაიცა, უნდა გავტეხოთ ესენი. მოდი, მოყვები. შენ სხვაზე აძვერი, სხვაზე ააფეთქე, წადი. გამოვიდე. ისე აუ, წყალი სად დავასხი? ბიჭო, წყალი შენი დაასხი, გთხოვ. ასხი და შენი წყალი დაასხი. დაასხი. კაი. მომე წყალი, სად არის წყალი, სად არის? შენ დაასხი? კაი, და ესე ჩემ წყალს ავიღებ. რა მოხდა? ავაფეთქე. წამოეხა. მე რა ვქნა? ინა აღარ დავიფიქრე. ა გადამავარდი. საიდან გადმოვარდი? აუ რა გადავშე იცი? გადმოვარდი მე ვაფშე ზემოდან. ეს დღეს დავაჭირე მეთქი მოვკვდი ძმა. არ მე ძმა დრაკონმა ხელი მკდა და ოთხ ნახევარზე დავრჩი. სად ხარ? მე ზემოთ ვარ. არ ჩამოგიტყავ, აჰა. ავიდე? ამოხო აბა. აუ! რა ხდება? მოხვდი. ვესებდი. არა, ის მე კრისტალის აფეთქებას ვცდი. ეგ გავაფეთქე. ერთი დაგვრჩა, წამო. რომელი? ის? ხო. წყალს დამისხავ? დასხმულია, მოდი. ვერ ხედავ რო ჩამოვიდი. ხვდები. აჰა. წამო ბოლოზე. ბოლო, იქ არის, ეს ბოლო და ეგ არის. იმენა ეგ არის და დრაკონს უნდა ვესროლოთ მერე. დავწყე. ახ ახ. რო შეუგდე? ეგ მე რატომ ესვრიან? წამო წყლით ზემოთ. ვახ. ავედით. ვახ. მარტო ბოლო დარჩა. ამით იხილება დრაკონი, ხო იცი ჯურა? რაც ავაფეთქო, ჩემო ჩაეწყო უნდა ავაფეთქო. ეგ არის. წამო, ჩემო წავედით. ვახ! თავისი ისა, ეხა დრაკონს უნდა ვესროლოთ. მოვკლავთ? უნდა ბიჭო. კი. დამალაუეს. დაიხილე. მოდი, ვერ შეს ვერ გავაკეთებ. გავაჭრე ერთი. მოდი. ვახ, მესროლა. მაღლა აწიე დებილი ხარ, დიდხანს დააჭირე მიზანს და ესვრი. აუ მეგობრებო, რა დებილი მიზანი გვაქვს, დაიგნორეთ მეგობრებო ეს. გავარტყი ერთი. მეც. ჩამოდი, ხმალით, მოდი, ხმალით, მოდი, დაქ ჩამოდი, მოდი, ხმალით. გაკიდილი ვარ. ე მომწერ. მან დაარტყე. ჩამოვა შემილია. ტოტემი აღარ მაქვს. აღარ გვაქვს? აუ, აღარ გამოვიყენე უკვე? როდი? ხო. იქ წინ აღარ რომ ავუყდით. ამდე დავალ. ვერ ვარ. ვაფშე ბიჭო დებილია, რა გინდა? რა მოდი აქ. აი გაგაქრე. მოდი დრაკონს ეს ვესროლოთ. ეგ შემეშინდა. ვაიმე? რა? მეგობრებო, ჩვენი მიზანი დაიგნორეთ რა. ხო მინდა რომ მე აიღო თუ. მე მაქვს, მაგრამ რა გინდა? ე მომკალი, კაი, პატიე. ეს მომიკალი რა. ეს ორი მომიკალი. მე წყალში შემო, წყალში შემო, რომ ვერ გადავყარ. მეგობრებო, ენდერმენები მკლავენ მე რა. ნორმალი დაწავი. კლავ, დრაკონს კლავ. უკვე სტაკში არ ვარ. მე ენდერმენას მოვიკლავ, კრიტო 1 მეტრი გცდება სულ. 1 მეტრი გცდება იმენა. მომაკლევინე, მოდი ეს სამი და მე ვაიმე მეგობრებო რა არ მიმართლებს. ოპა, მიზანი არის რომ დიდხნიანი ვიდეო გავაკეთო, ძალიან. ვაუ! ხვა. მე ისიზე ვარ. ისიზე ვარ თავის რაღაცა. ერთ გულზე ვიყავი, ბიჭო, ვერ ვიყავი. მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა და დრაკონი დაბრიდეთ და მე რომ მე შეიძლება რომ მოვკალით, იმიტომ რომ არ იღებ და ჩვენ ვიდეო? არ იღებ, შენ არ იღებდი? რა? არ ვიცოდი, არ ვიცი. ნახე მერე თუ იღებდი. იმედია სტაბიქსა იღებდა მაინც მეგობრებო. ხო, ნახავ მეგობრებო ამას დავაკლებ. მე შემომოწმე. იღებდი თუ არა? არ იღებდა რა, მეგობრებო, მოკლედ და ნუ მოვკალით და ექსპი ავახსნე და რა გინდა. მოდი, მოდი. ეს ბიჭო! მეგობრებო, სტაბიქსას ექსპი ავახსნე, დრაკონის ექსპი და 66 ლეველი დავედი ეხა, აი ეგრე 6, უ, ჯაური ვარ, დამაკლდა ლეველები. რატო დამაკლდა? აზრი არ ვარ. ხო არ გამოსწრდი მე და კაი, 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 კაი. დრაკონმა ხო არ მოკლა ბიჭო? რა შეიძლება მოკლა? დრაკონმა ხო არ აგასწია ლეველები? ხო, შეიძლება არ ვიცი. რა კაცი ხარ? მოკვდი ბიჭო, მართლა მოკვდი. მოვკალი, მოვკალი. ეგ ხო, ხო ვერ ნახე ახლა რა უქნას მეგობრებო. არ იქნას საბექს არაფერი. კოჩი გაქვს? კოჩი კი არა, კოჩი გაქვს? კოჩი? არა. დრაკონის კვერცხი მეგობრებო ჩვენია. დავხურეთ. მაგრამ ბოლომდე არა. მაგრამ ვაგრძელებთ. კიდევ იზავთ. 1 2 3, ბომბოკლატ. გავსპიპოთ ეს. დავბრუნდით ჩვენ ლამაზ გემრიელ სახლში, როგორ მომენატრეს ახლო. მეგობრებო, ჩვენ შარველს ვუტყავდი ენდერმენებს. გაიგეთ მეგობრებო, შარველს ვუტყავდი ენდერმენებს რომ მომენატრეს. როგორ უნდა დასკიპო ეს? SC. მე თავშემოტრიალებული საბიქსას მოტასავდა.